გამოიდა რა და შაბათ კვირას ბერს უჩნდება კითხვა სა და როგორ დაისვენოს. თუ თქვენ საკუთარ თვით ფრინავი და ესპანეთის სანაპიროზე სახლი არ გაქვთ, უყურეთ გვანცესუთიძის რეპორტაჟს. თქვენ ახლა იხილავთ საქართველოს ულამაზეს ნაკრძალებს თავისი ველური ბუნებით. თუ გაგიკვირდება და იქ თქვენ სულ მოუთმელად გელიან, ასე რომ ხელმეორედ აღმოაჩინეთ საქართველო პოსტსკრიპტუმთან ერთად. იდილიურ გარემოში, სიგრილესა და ბუნებაში ღამის გასათევად თავგადასავლების მოყვარულები ლაგოდეხის ნაკრძალში კარვებს ირჩევენ. ხელუხლებლად შემონახული ბუნება საქართველოს ყველა მხარესაა. აქედან ყველაზე ძველი ლაგოდეხის დაცული ტერიტორია. ვინც დასასვენებლად ოჯახთან ერთად ჩამოდის, სასტუმროში რჩება. ორადგილიანი ნომრის ღირებულება 50 ლარია. მე ჩაერე არა ჩოლობა ბავშვებისთვის ძალიან კაი ცხენებით წერნობენ მარშუტებზე დავდივართ ჩანჩქერებზე ახლა ვაპირებ სამ დღეანში წასვლას. დამსვენებლებისთვის ნაკრძალში 4 სპეციალური ტურია. სხვადასხვა სირთულის გრძელვადიანი და შედარებით ადვილი მარშრუტებიდან ჩვენ ჩანჩქერისკენ მიმავალი 14 კილომეტრიანი ავირჩიეთ. მინდას მოკო ფიარია. ჩანსულა ჩანსულა. სავარათ ვანდღაჩკი. ჩანსულა ჩანსულა. სიმონე გეფახუნი. ჩანსულა. დაცულ ტერიტორიებს ეკოსტუდენტი მწვანე კლუბის წევრები ხშირად სტუმრობენ. გზის დაძლევა ცეკვა სიმღერით დაიწყეს. შეუძლებელია ამ ბუნებაში რომ ჩამოდიხარ ისე მოდიოდე ჩუმად სიმღერის გარეშე და კაი განწყობის გარეშე. ეში რაც უფრო ღრმა შედიხართ ლანდშაფტი მით უფრო იცვლება. მრავალწლოვანი ხეები იმდენად მაღალია, მზე არ აღწევს. ამიტომ ტყეში დაბალი ტემპერატურა, რაც სიარულს გიადვილებს. ცხილებია ის. ო, მერწიფნარია. არის. ო, სხვადასხვა ჯიშის ხეებია. აი ეს მურყანია, აი პირდაპირ ხეობაში. ისტორიული ჰერეთის ტერიტორიაზე თიდან სათავეს 4 მდინარე იღებს. ხიძზე გადასვლის შემდეგ შედარებით რთული აღმართის მონაკვეთია. ქვები და ფესვები საფეხურების მაგივრობას წევენ. შემდეგ გზა მთავარ სანახაობასთან ჩანჩქერთან მიდის. ტურისტები აქ საათობით რჩებიან. ჩვენ ველოსიპედით მოგზაურობთ და ამ ნაკრძალსაც ასე შემთხვევით ეწვიეთ. აქ განმარტოვებას არაფერი სჯობს. უცხოელებს მოწონთ, რომ არ არის ხელოვნურად ბილიკები შექმნილი. ანუ იქ რაღაცა ზედმეტად სახელურები და ზედმეტი კომფორტებისგან თავისუფალია, აბსოლუტურად ველურ ბუნებაში მოძრაობა. აღმოსავლეთ საქართველოში თუ დაბურული ტყეებია, სუბტროპიკულ ჰავაში იმოგზაურებთ კოლხეთის ნაკრძალში. აქ ტურისტ დროს ფეხით სიარული არ მოგიწევთ. ამ კატამარანით ახლა პალიასტომის ტბაზე 2 საათიანი მოგზაურობა გველოდება. კოლხეთის ნაკრძალი ლაგოდეხის შემდეგ სიდიდით მეორეა და მთლიანად 44000 ჰექტარს მოიცავს. განსაკუთრებით საინტერესოა ეს ადგილი ზოოლოგებისთვის. ფრინველების ევრაზია, აფრიკის საემიგრაციო მარშრუტი აქ გადის და ზამთარში 194 სახეობის ფრინველი ბინადრობს. გედების გუნდი საფხულშიც რჩება. ლეგენდის მიხედვით, ეკლესიის ადგილას შუა ტბაში ჯვარია აღმართული. პალიასტომის შემდეგ ჩვენი კატამარანი მდინარე ფიჩორს მიუყვება. თავარი სანახაობა ველური ბუნება, მურყნის და ისლის ჭალებია. ჩვენთან როცა ჩამოდიან ტურისტები, ჩვენ ვეუბნებით, როცა ღრმად შევვალთ, ეს არის მინიატურული სამხრეთ ამერიკის ჯუნგლების ასოციაცია და პირველი კითხვა რა არის? ნიანგები არიან. ნიანგები რომ არ ბინადრობენ, ამას ბიოლოგი მანანა ჩიქოვანი მომავალ რეინჯერებს ტრეინინგების დროს ასწავლის. ტურისტ დროს კატამარანის დატოვებას არ გირჩევენ. ხმელეთი მთლიანად დაჭაობებულია. ეს ხეები არის გადმოსული და შიგნით ესე იგი ამ ხეების ქვეშ გადიხარ. და ყველა ამას გავზეთ ეს ტურისტები ვინ ჩამოდიან ამაზონკა. წითელ წიგნშია შეტანილი ფიჩორის ყვითელ ყვავილიანი დუმფარები.
Սանաոսնո տուրի շեմդեք թևզավոբա իծղեբա, թուանք էսի արգակտ ամաշի ռեինջերեբի դագի խմարեբիան, դա մետևզոյեբի, չի աղ էլ ասացքից իլադեբ են։ Թրեզգասատերմատ կայի մուսասվեն է Սապիկնիկե ադգիլաս կոցոնից ինթեպա, բունեբաշի թեզի շեծվա տուրիս դասկունիթի նածիլիա։